მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. კაი ხანია ვიდეო არ დამიდია. ყოველთვის ვამბობ, აღარ გავაცდენ დღეებს და აღარ გავაცდენ დღეებს და ყოველთვის დავდებ ვიდეოებს. სამწუხაროდ ვერ დავდებ ხოლმე, ცოტა TikTok-იც შევქმენი. რავი, გადადით და ჩემ TikTok-ს გამოიწერეთ. დავწერ სახელს კომენტარებში. თუ გამოიწერთ, ძალიან დიდი მადლობა. მადლობელი ვიქნები თქვენი. და რავი, რაც არ დამიდია, რა მოხდა ამდენი ხნის განმავლობაში. მე მგონი ეს სნაიპერი ბრაულერი არ იყო და ემატებოდა მე ბოლო ვიდეო როცა გადავიღე და ეხლა უკვე დაიმატა. ხო, ასევე უკვე 73 ბრაულერი ყავს, ბევრი ბრაულერი დავაგდეთ. მე ფენგი წავქაჩეთ. რავი, რა დავაგდე, ემბერი დავაგდე, ჯინი დავაგდე, რავი, ეში, მეგონი ეში მყავდა უკვე. არ ვიცი, შეიდი, კოლეტი, ჰენკი, რავი, ბევრი ბრაულერი დავაგდე. რაც ვიდეოებს არ ვდებდი. ვეცდები ისევ დავბრუნდე. ახლა სკოლაც დაიწყო და უკვე ცოტა ძნელდება ვიდეოების გადაღებაც. დღეს მოკლედ გვექნება ჩემი აკაუნტის განხილვა. ჩემ აკაუნტს ალბათ ხედავთ უკვე თასებს, რამდენ ზეც ვარ. ხარ ხო მივაღწიე და დაჟე 400-ით არ გავცდი უკვე. 20,000 თასს მივაღწიე ხალხო. გადავცდი 400 თასით და ალბათ 2100 თასზე 20,000 თასზე ასვლა ძალიან დიდი მოტივაცია იყო ჩვენთვის Brawl Stars-ში ხშირად შემოსვლის და ხშირად თამაშის და ალბათ თქვენთან ერთადაც გადავიღებ ხოლმე ვიდეოებს. ხო. მოდი, ახლა გეტყვით 2000 რას გადავეკიდე 20,000 თასი ასვლამდე არც ერთ ვიდეო არ გადამიდია, რავი, რომელ თასზე, რამდენი თასზე ვიყავი, აღარ მახსოვს. ბოლო ვიდეო რო გადავიღე 21,500 თასზე ვიღებთ ლეგენდარს აქვე. ასევე აქ ჩანს. და ხო, 1000 თასზე რო ედგარ მიყავს, ეგ უკვე იცით და ვაიმე სკინებში ხალხო 20 კლიკებს და რაღაცებს ვაგდებდი ბოქსებში, უფასოდ რომ მოგვცა. და ნახეთ, ჯერ ეს სკინი ამას შეხედეთ ხალხო. ამ სკინს შეხედეთ. და ასე ხო, კომენტარებში დამიწერეთ, ეს სკინ ჯობია თუ ეს სკინ ჯობია, რავი, მე ეს სკინი უფრო მომწონს, მაგრამ ეს hypercharge სკინია და რავი, ესეც კაია. მაგრამ ჩემი აზრით ეს სკინი უფრო.